მოლოდინები რა თქმა უნდა. ყველას გონა რომ ერთნაირი გვაქვს, ყველამ ვიცით რომ ერთი ირაკლი მეორე ირაკლით უნდა ჩაანაცვლონ და მე მგონია რომ ზოგადად კობახიძე იმსახურებს პრემიერობას. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ღარიბაშვილი უკვე ორჯერ დანიშნეს და კობახიძე არც ერთხელ, ასე რომ ერთხელ კობახიძესაც ვანდოთ ეს ქვეყანა იქნება მართლა აგვაშენოს და მართლა კარგი. მაგრამ სერიოზულად რომ შევხედოთ, აქ რაც უნდა დავამიწოთ, მთავარი არის ის, რომ ქართულის ეროვნული პოლიტიკური პარტია არ არის, არანაირი და დემოკრატია აქ არ არის. ბიძინ ივანიშვილი არის მათი ფაშა, რომელმაც ეს ადამიანები ძალიან ხელოვნურად შეკრიბა და თავის ხუშტურებზე რაღაცნაირად აცეკვებს. ეხლა ივანიშვილი რომ ჯოხი გადაუგდოს ღარიბაშვილს და კობახიძეს რომ უთხრას მომიტანეო, ოთხზე გაიქცევიან მოსატანად, გზაში შეუღრენენ ერთმანეთს, ვინ დაასწრებს მაგ ჯოხის მოტანას. ეს არის ფაქტი. არც ერთი ადამიანი არ არსებობს ქართულ ოცნებაში, ვინც ბიზნეს ივანიშვილს შეეწინააღმდეგება, ან თეორიულად იტყვის, აი თეორიულად მაინც მაქვს იმის შესაძლებლობა, რომ შევეწინააღმდეგო. ამასაც კი ვერანაირად იტყვის, ინდონეზია ეშინიათ ბიზნეს ივანიშვილს, იმიტომ რომ ის არის მათი мама და მათი მარჩენალი. მაგრამ რა საჭიროა ხო ამის გაკეთება? ანუ ვერ ვიტყვით რომ ევროპის გულის მოგება უნდა ამით, იმიტომ რომ კობახიძე ბევრად დიდ ანტიდასაურ განცხადებას აკეთებდა თავის დროზე. რატო დაჭირდათ ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი ჩემი გვარწმენით დაჭირდათ იმისთვის, რომ აი ისეთი სიტუაცია თ შეექმნა, თითქოს ბიზნეს ივანიშვილი პოლიტიკიდან გაიწია, აქეთ ბავშვის რაღაც თავისუფლება მისცა, ბავშვმა ითამაშეს, ვაზა გადმოაგდეს, ბებო გააბრაზეს, ეხა ბებო დაბრუნდა, უნდა დასაჯოს ბავშვები, ან ეხა მაიზანე ძალიან ისე კი არ უნდა დასაჯოს, მაგრამ იმ სიტუაციაში შექმნის თითქოს ივანიშვილი პრობლემებს აგბარებს. მისი მოსვლი წინას არჩენოთ ქართულ ოცნებას პრობლემები მოუგვარდება, მათი ამომრჩეველი უფრო კარხასიაძე იქნება. არ ვიცი რამდენად შეუძლიათ რომ კარხასიაძე იყვნენ, მაგრამ აი რაღაცნაირად უნდათ რომ ეს სურათი დაგვიხატონ და სხვათაშორის ამას აკეთებენ უკვე აქტიურად ბიზნეს ივანიშვილის მოსვლის შემდეგ. ვიღაცები მასზე საუბრობენ როგორც მითიურ პერსონაჟზე, რომელიც თითქოს რაღაც დაქრის და ყველაფრის გაკეთება შეუძლია, რაც შეიძლება ქართული ოცნების წერობის მართლა ასე, მაგრამ ჩვენ ადამიანები უყურებთ მას და ვხედავთ მასში ფაშას, ვხედავთ ოლიგარქს, ადამიანს, რომელთან ერთად ევროპაში ვერ შევათ. ფიზიკურად შეუძლებელია იმ პოლიტიკურმა პარტიამ, რომელსაც შიდა დემოკრატიის ნატამალი არ აქვს, შეიყვანოს ევროპაში. იმ ის ქვეყანა შევიდეს ევროპაში, რომელსაც მართავს ერთი ადამიანი. ერთ ადამიანს რაც მოუნდება, შეუძლია ყველაფერი გააკეთოს. ხა ჰაირიდან ხო არ ვეძახთ ბიზნეს ივანიშვილის ფაშას, ანუ პრემიერი შეიცვლება, რა ვიცი, ყველა მინისტრი შეიცვლება, შეიძლება ყველა გაქრეს. ბიზნეს ივანიშვილი არის ერთადერთი მუდმივი ელემენტი ქართულ ოცნებაში. ხო, ეს არის ელემენტი, რომელიც როგორც თამარის ედიტორიალში იყო, წყლის ნაყვას დაავალებს ბიჭებს და ვინ დანაყავს წყალს, ხო, აი ესა მნიშვნელოვანი მაინც იმას დაავალებს, რომ ადუღოს წყალი კი ნებისმიერ ამის გაკეთება შეუძლებელია. სხვა შეიძლება ამ დღეებში მადლობა ისმოდა ოპოზიციური პარტიების ნაწილის მხრიდან ბიძინა ივანიშვილის მისამართით, რომ ეს ვითარება ბევრ რამეში ამარტივებს ოპოზიციისთვის საქმეს, საჩუქარი უწოდეს ირაკლი კობახიძის გამოჩენას მთავრობაში. თქვენ რამდენად აღიქვამთ ასე და ზოგადად როგორ შეიძლება ეს გამოიყენოს ოპოზიციამ სათავისოდ? ხო, ირაკლების გადანაცვლებით ბიძინა არ იცვლება ოპოზიციის მთელი შინაარსი და მისია ამ ეტაპზე არის ის, რომ ბიზნა შეიცვალოს და ერთმართულობა დაასრულოს, ასე რომ არ მგონია რომ რამენაირად ეხლა ერთი ირაკლით მეორე ჩანაცვლა ჩვენ რაიმე საქმეს გვევადგენებს. საქმე არის ისევის, წინაღობა არის ისევის, ყველას ჩემი აზრით მინიმუმ ოპოზიციაში უნდა ისმოდეს, რომ არასდროს მთავრობა ცალკე, არასდროს პარლამენტი ცალკე, არასდროს სასამართლო ცალკე. ეს არის ყველაფერი ბიზნა ივანიშვილის ხელში მოქცეული ძალაუფლება, იმიტომ რომ ძალაუფლების დანაწილება არ გვაქვს. რომელ პაიქს, რომელ პოზიციაზე დააყენებს, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მართლა ჭადრაკს კი არ ვეთამაშებით, ვიღაცა რომ დაუცველი და ტოვოს და მოუკლათ, მნიშვნელობა ამას არ აქვს. მთავარი იდეა, რომელიც უნდა მიიტანონ ადამიანებმა, არის ის, რომ ერთმართველობა არ შეიძლება ამ ქვეყანაში და დანარჩენი კონკრეტული პიროვნება, ვინ გააჟღერებს ამ იდეას, ვინ შეაგინებს, ახლა ირაკლი კობახიძე ევროპარლამენტარებს როგორც პრემიერის შეაგინებს თუ როგორც აქვს პარლამენტის წევრი ან ქართულის წევრი თავშური, ამას ხო დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო, მაგრამ რაღაც ერთი დიდი მახინჯი მანქანა ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი რომ დაინგრეს, მისი სუსტი ჭანჭიკების მორყევაა საჭირო, ხო? რაღაც პირდაპირ ბიძინა ივანიშვილით ხომ ვერ დაიწყებთ? არა, რა თქმა უნდა, ანუ ბიძინა ივანიშვილით არც დაწყება ღირს გონი და არც დამთავრება. ანუ ბიძინა ივანიშვილი ჩემთვის საბრძოლოდ არის არა როგორც კონკრეტული ადამიანი, არამედ იდეა, ერთმართულობის იდეა, რომელიც ამ ქვეყანას მოსდევს სულ ისტორიის მანძილზე. დღეს ამას განასახიერებს ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილის მაგალითად ასე ზურა რო იყოს ჯაფარიზე, მაინც ისეთივე მახინჯი სისტემა იქნება და მაინც ისეთივე მახინჯი იდეა იქნება. მაინც უნდა ვებრძოლოთ. უბრალოდ ეხა თავს თუ ვიმშვიდებთ იმით, რომ ირაკლი კობახიძე უფრო მაგარია ეხა პრემიერი რო იქნება, იმიტომ რომ საქმეს გვედულებს, არ მგონია რომ რაიმე საქმეს გვედულებს. ხანდახან საშიშად მშვიდია ხოლმე რაღაცებში და ვიჯერ დავსვამ ამ კითხვას, ვიდრე გადაწყვეტილებები არ იქნება რა კონფიგურაციით. უკვე წერს პროპაგანდისტული სამთავრობო მედიაც გირჩის ელენ ხოშტარიას და ნიკა გვარამიას გაერთიანებაზე საერთო ინტერესებზე. მანამდე ცოტნე კობერიძემ გითხრა რომ ძალიან ახლოს არის ეს დიალოგი უკვე გარკვეულ შედეგად, აი შედეგთან. რამდენად ახლოს ნიკა გვარამია არის ამ შემთხვევაში საინტერესო ის იქნება
გირჩის და დროას მოკავშირე ერთ ფორმატში. ხო. ან ამდენად შორს წავიდა ეს. მოკავშირეობას რაც შეიძლება, მოკავშირეები ვართ ეხლაც. არა, მოკავშირეები ეხლაც ვართ. შეიძლება ახოს იყოთ ეს არის განზობადი პროცესი, რომელიც, ვიცი, მართლა რაღაცა ძალიან სტაბილური არ არის. მოლაპარაკება მიმდინარეობს, უბრალოდ ეს მაინც და მაინც იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არჩევნებზე ერთიანი სიით გავდივართ, ან იკაგვარამა თავის პარტიას გააკეთებს ან ასე შემდეგ. უბრალოდ საზოგადოებამ რომ იცოდეს, ასეთი მოლაპარაკება არსებობს, ასეთი კონფიგურაცია კი, რა თქმა უნდა, აქტიური დიალოგი მიმდინარეობს ეხლაც. ამის შანსი არსებობს, უბრალოდ, ვიცი, ეხა მაინც და მაინც ამაზე კონცენტრირება არ გვინდა. ზოგადად შეიძლება მოხდეს, არ მოკავშირეობა საერთოდ ისედაც ვართ მოკავშირეები, მგონია რომ ისედაც ყველა პროდასალომო ოპოზიციო პარტიამ უნდა ითანამშრომლოს, ჯერ არ გაერთიანებაზეა ლაპარაკის არჩევნები. დიახ, გაერთიანებაზეა ლაპარაკი და სამწუხაროდ ჩვენ მახეს უფრო სხვა გზა არ დაგვიტოვა, ერთიან სიაზე არის საუბარი, მიდის ამაზე მართლაც მოლაპარაკებები, ვნახოთ რა იქნება. იმედით უყურებთ ყოველ შემთხვევაში მოლაპარაკებებს, ზოგადად ყველა საუბარს პროდასალომ პოლიტიკურ პარტიებთან უყურებთ იმედით. ბოლოს ბერლინის კინოფესტივალზე მიდაკითხოს, დღეს სახუმარო გამოხმაურება გქონდათ თქვენ 32 კაციანი დელეგაცია, რომელიც ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე გამგზავრება, იხუმრეთ ბერქაინის მოკლედ უარებით გაისტუმრეთ ეს დელეგაცია. წულუკიანის რა ტიპის ეფექტს აჩვენებს ეს ამბავი? ამ შემთხვევაში წულუკიანის ეფექტი მგონია რომ აქ ნაკლებად არის, აქ მთავარი პრობლემა რაზეც უნდა ვისაუბროთ არის ის რომ ამ ქვეყანაში ადამიანებს რამე ოქროსი თუ აქვთ უმეტესად ლომბარდში უდებთ და მათი ჩიბეებიდან ამოღებული ფულით უნდა გაუშვათ ვიღაცები ოქროს დათვის დაჯილდოების ფესტივალზე, რომელიც შეიძლება საერთოდ ამ ადამიანების უმეტესობამ არის, არ ვიცი ხა მართლა მე არ ვარ გარკვეული აქ ვის დაჯილდოები, უბრალოდ ასე წლის პროპაგანდონის ჯილდო თუ ამაშინ მესმის რატო გაუშვეს გურის უგანშვილი, სხვა შემთხვევაში ფიზიკურად ვერ ვიგებ ამ ადამიანს რა უნდა სადმე. ეს არის ექსკურსია რომელსაც ვაფინანსებ ჩვენი ჯიბიდან და ეს არის ის, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ხარჯების შემცირებაზე, არ შეიძლება მთავრობა 1000 იდიოტობაში ფულს ფლანგავდეს, ფულს რომელიც არის ჩვენი. მართლა რო ისმოთ ადამიანებს რამდენი მათი ფული ხარჯება, რამდენ სისულელეშაი, მინიმუმ 6 მილიარდი შეიძლება, ვთქვი, ერთ დღეში ამ ხარჯების შემცირება. ეს რო ადამიანებს მართლა ისმოთ, ეს რო მართლა გავაგებინოთ, ამ საღამოს მივარდებოდნენ და ჩინოვნიკებს ფანჯრებიდან გადმოყრილიდნენ. ან თქვენ ფიქრობთ საერთოდ არ უნდა ფინანსდებოდეს ასეთი ტიპის ვიზიტები თუ აქ რაოდენობა საერთოდ არ? თუ ადამიანი უყურეს ფილმს, თუ ადამიანი უნდა რომ ვინმე წავიდეს რომელიმე ფესტივალზე, ან უნდა იყოს კომერციული ორგანიზაცია, რომელიც ბაზარზე კონკურენციის შედეგად მოიპოვებს ფულს, ან ის ადამიანებისთან ნებაყოფლობითი დონაციებით უნდა ფინანსდეს. არ შეიძლება კაც ფული წაართვა და გურის უთანეშვილი გაუშვა კინოში, ან ნებისმიერი შეიძლება თქვენთვის მოსაწონი ადამიანის კი.